მაგიდის ტენისის ფინალი სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე ჩატარდა. ორგანიზატორებმა ფინალში გადასულ მონაწილეებს სიგელი და მედლები გადასცეს. სტუდენტური თვითმმართველობა მსგავსი ტიპის ღონისძიებებს გაზაფხულზეც გეგმავს. ძალიან დაძაბული თამაში იყო, სამწუხაროდ დაუმარცხდი. მინდა ვთქვა, სტუდენტებმა გაწიეს ძალიან კარგი კონკურენცია და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი სტუდენტები ჩაერთოს. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის სტუდენტური თვითმმართველობის ორგანიზებით ჩატარდა ტენისში ჩემპიონატი, რომელიც საკმაოდ დაძაბული და კარგი თამაში გამოვიდა. გამარჯვებულებს გადავეცით სიგელი და მედლები.